Tako je malo da mogu nakad. Jer informacija onda, a ja sam sada, a ne pripatim da ti sada ja sam prije, ali ne mogu da sada. On da interesujem da sada. I da ma interesa, ma grav. Im broz mesa uhel djeha, i tati ja nimar, buli se operacije kake te pulma, gam pa vrava. I tu ne desmašim. Krila guna, da ga je prijat pa da se. I sami dan pila da bi se, ma grav, mere u. Mere u te ver, ver, Ай, да не се води, да не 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 води, да იჭერს რომ ამ პენსიონერებს ესეთი ის მოუწეს ობსტრუქცია იქ. ზოგადად ეს ტექნოლოგია თქვენი იყო, მაგრამ სოდია უნდა ყოფილიყო, ეს უნდა ყოფილიყო სასწავლებლის დეპარტამენტის თანამშრომლები, რომლებიც თან პატიმარს თუ ის პენდენტიო სისტემაში იყო, თუ სხვა პირველ დაგავების თანავე მიიყვანეს საავადმყოფოში, მაშინ შეიძლება უნდა ყოფილიყო სოდიანი იმ სხვა. ზოგადად ის ადამიანების ვინაობა გაიგონ ჩვენ მოსახში შეიძლება სადაც პატიმარია და თუ თვითონ რატო შედის ამის უფლება მას აქვს, მაგრამ ეხა დამცინავი და დამამცირებელი მოყვების უფლება არ არის, არ აქვს. ამით მეტად უთანხმდება გამოყოფა ქალებს ეკითხებიან, ამ შემთხვევაში შეიძლება ჩავთვალოთ, ნუ რანებელ ქვეყანაში ამას ჩათვლიდნენ, როგორც სექსუალური ძალადობის გამოხატულება. ჩვენ არა ვარ შეჩვეული, რომ ესეთი კვალიფიკაცია მივცეთ ასეთ ფაქტებს, მაგრამ იქ ჩათვლიდნენ და ძალიან სერიოზული სასჯელიც არის ეს ასეთ თქმედებებზე. ზოგადად ის რასაც ეძახიან ინგლისელები, ის კარგი მმართველობა, ჯეროვანი მმართველობა დამკვიდრებული მსოფლიოში, ეს სტანდარტი ჩვენთან სამწუხაროდ ძალიან შორსდგას რეალიზებისგან. და ამ ჯეროვანი მმართველობის ერთ-ერთი ინსტრუმენტი ეს არის ზოგადად ადმინისტრაციული კოდექსი, რომელიც არის ძალიან კარგი დოკუმენტი და რომელიც მოკვდა იმ დღეს, დღესაც მოკვდა, როცა მისი შემქმნელები მოვიდნენ ხელისუფლებაში. შემქმნელები იყვნენ ზურაბაძეიშვილი, დროინდელი იუსტიციის მინისტრი და ლობისტი და გამტანი პარლამენტში იყო დროინდელი პრეზიდენტი ბატონი მიხეილ სააკაშვილი. მათ შექმნეს ეს კარგი დოკუმენტი, მათ გაიტანეს ეს კარგი დოკუმენტი და მათ მოკლეს ეს დოკუმენტი, როგორც კი მოვიდნენ ხელისუფლებაში. სრული ჩაუხედაობა იმისა, მაშინ თუ რა ხდება მართლობაში, საზოგადოებისგან სრული დაფარულობა და სრული გაუმჭვირვალობა. აი ეს არის სრული საწინააღმდეგო ის სრული სქესებისა, რასაც ზოგადად ადმინისტრაციული კოდექსი გვთავაზობს. გადასაბა, მე ხე გიცნობ, როგორც ჟურნალისტ, დეპარტამენტის ფუნქციონალ გერმანულ მასთან მაინტერესებს აი თქვენგან დანახული ამ ბიჭების ბიოგრაფია. რატო იყვნენ ესეთები, რატო გახდნენ ესეთები? ახლა საინტერესოა, გამოსაზრებელია, გამოსაკვლევია. როგორ იქცნენ პავლეების სამლებას. საერთოდ ამ ბიჭებს, ამ ადამიანებს, აი ამ ჯგუფის, აი ამ ზოგი ბანდას ეძახის, ზოგი გუნდს ეძახის. აა, რაც 80 გრადუსი არის, ყველამ არის ეს. არის ორი რაღაც შეიძლება ვიფიქროთ. და ლოგიკის თოვა და მეტი არაფერი. სხვა რამეს ამბობდნენ და სხვა რამეს ფიქრობდნენ, მაგრამ ну ისტორიული და პარალელურ გავავლოთ რევოლუციები ზოგადად ასე იყო რევოლუციები იწყებოდა მაღალი იდეალებით და შემდეგ მიდიოდა სისხლის ხვრა საფრანგეთის რევოლუცია ეგნებაოთ რუსეთის რევოლუცია ეგნებაოთ და ერთადერთი სურვილი რაც რჩებოდა რევოლუციის კითხვის ხელისუფლებას იყო როგორ შეენარჩუნები და ხელისუფლება და როგორ გაენადგურებინა მისი რგლუ ყველა და ყველაფერი რათა ხელისუფლება და ძალაუფლება შეენარჩუნება ეს იყო რევოლუციების ამახასიათებელი თვისება და სამწუხაროდ როგორ ჩანს ამას ასლა ვერცერთი რევოლუციური მთავრობა ცხადია დროს მასშტაბის რეპრესიები არის წარმოუდგენელი რაც მაშინ ხდებოდა მაგრამ რეპრესიები ხდება აი თუნდაც იგი კიბერხალვაში საქმე ამის მანიშნებელია თუნდაც ის ცემა პოლიტიკური ოპოზიციის წევრების ამის მანიშნებელია მე სახალისება იმ ცემელების და საპარლამენტო სიაში ჩატარა ამის მანიშნებელია ანუ ეს არის ცემელი ფაქტორი სპეციალურად მოგიწვია თაბადი მოსოზარ მინდოდა აი ფსიქოლოგიურ ასპექტებზე უფრო დეტალურად გესაუბრა ბევრი ფიქრის ბიჭებმა 40-იანი წლების მეორე ნახევარში რატომ დამკვიდრდა ფაშიზმი რატომ გაუჟდა ეს სენი ევროპა ევროპა იყო მოწინავე ესეთ კულტურული ახალსა პლასტი სამყაროში და იგაჩდა ფაშიზმი, იგაჩდა რასიზმი, იგაჩდა ყველა ბოროტების საქავე და
აი სწორედ აი პრევენციისთვის დაიწერა ეს დოკუმენტი მე როგორც ვიცი ერთ-ერთმა კანადელმა ადვოკატმა დირიჩაში ჩონჩხი აი ამ დეკლარაციის ამანაღო და მოეწონა ყველასა და აი ნაფესხებია პრინციპში ამერიკის კონსტიტუციის ლედაზრი და საერთოდ მოწინავე ყველა ესე ვთქვათ კეთილის გახვები ჩადებული აქვს აი შეეცინდა ევროპას რომ ყვავ არ მომხდარიყო რეანიმაცია ნაციზმისა და პრევენცია მოაწყვეს და ეს დოკუმენტი დადეს სამა მსოფლიო მაიდანსა აი ჩვენ გვანეთ რევოლუციამდე ცოტა შორსავა იმაზე საგარო 2003 წელს რევოლუცია იყო მაგრამ აი მე ვიხარე საქართველოს ტელეკომპანია ძალიან ფაუსტად კარგად თარგმნეს ეს გიტლერზე ფილმი ბოლო დღეები ორი დღე ისე გავს პროფესორები თამასაქციებს ისე გავს აი თავრობის გადაადგილება გადმოაწყეს ხა ფერი გავზა მაგრამ ეს ეს ბიჭები ხა ხო გახსოვთ ეს პერიოდი 93 წლიდან მოყოლებული ეს ძველი რეჟიმი ნუ ფაქტურად ნუ ამეთი რაღაცა თოვით დისტანცირება უნდა და ფინ პუჩისთან და ხალხმა არ მიიღო ეს რეჟიმი და ბუნებრივი ტოლვა ჰქონდა ძომ მოშორებოდნენ მათ ამ ბიჭებმა ეფექტურად გამოიყენეს ეს გულისხმობა მოვიდნენ და უარესი გააკეთეს ეს საკითხი ეს არის აი შესასწავლი რა ყოველები დათესვა დაშირდათ რომ ძალაუფლებას და მისულიყვნენ და აი შეეძლო ეს ხუთი წელი ხო საშინებება იყო აი ქერასაც დანეს ღირსები შემლახა ვიღო ყველა აქცია მათ ყველაფერს თავი დაანებოდ ინჟინერი კალავიშვილი ვიცი რომ თქვენ არ მოგწონდათ მისი ეს რაღაც უცნაური აღირებები მაგრამ ეს ხო ტოტალური სახელმწიფო მანქანი ძალადობა იყო ფორმიანი ავტომატიანი ხალხი შეუარა ეგრესიაში ხალხი მაშინ როდესაც შეიძლებოდა ის ფენოფისა წინა დღეს აღწია ხო და საეპატებლებს ჰქონდა აქცია და რამე მიუვარდნენ იქაცო რომ მე შეხოთაშორის ჩემს პირველ მოხსენებაში აღნიშნავდი რომ იქ იყვნენ სამოქალაქო პირები, რომელსაც არავითარი უფლება არ ჰქონდათ მიეღოთ მონაწილეობას ეს ოპერაციაში და ეს იყო სერიოზული დაღუპვა და სერიოზული დანაშაულებით მათ 2004 წლის მოხსენებაში ჯერ კიდევ აღნიშნავს. თუმცა ეს კალავიშვილთან დაკავშირებით მე ჩემს ეკლესიას პოლიციელი და ჯარისკაცი შევარდა. მას არა, უბრალოდ მას აზრი არ მოსწონდეს რომ მე რელიგია რომ მე რელიგიის მიმდევრობი, მაგრამ ეს არ უნდა გადაეზარდეს ძალადობაში. ეს ამას ვითხოვდი ყოველთვის და ამას მოვითხოვ ყოველთვის ნებისმიერ ვითარებას. ძალადობაში არ უნდა გადაეზარდეს. ყოველი და ძალადობა ამას იდეოლოგია და სასწაულია. შეიძლება არ ახსნას, არ ვიცი ახლა. გავყვეთ. კი ბატონო, კი ბატონო. თუ აქვს ინტერესი ხო? კი ბატონო, რა თქმა უნდა. მე ვიტყვი, მე მომაკეთე, დავაგზავნე, მაყურებელი გველოდება სამავის თამა. ის მე ბატონო, გოდი შეკრაობას ხო? ის მე. ალო. ვია, ვია, ხა ბატონო, ის მე. მოგესალმებით. ბატონის ბატონ სოზარცა. კი ბატონო, კი ბატონო. ქენი მაყურებელი ვარ. ბატონ სოზარისანმა ეს შეკითხა. ბატონ სოზარ 95 დედა ვარ 99 წელში მომხდარი საქმე რომელიც მას არჩაუდენია ატიმარი იყო და დაუმატეს კიდე 7 წელი რამდენად სამართლიანია შეკრების ვარიანტი მაშინ როარ არსებობდა ბატონ სოზარ მე თქვენთანაც მქონდა შემოტანილი განცხადება თქვენ იცით ეს საქმე მე შეგნებულად გვარდა არ გასახელეთ ახლა შეიძლება მიხვდეს კიდევაც საქმეს დიდი მონაწილეობა გაქვს მიღებული ჩემი შვილის დაცვაში რომ სულად ამალმასალი იყო და მაინტერესებს ეს საქმე შეკრების ვარიანტი რატო უნდა მიეცათ ჩემი შვილის წინა 7 წელი დაუმატეს შარშან დეკემბერში ზუსტად უსამართლოდ უსამართლოდ პროკურორის ზეწოლით და ბატონი მოსამართლე მოექცა პროკურორის ზეგავლენის ქვეშ და აი ესეთი საჯელი მიუსაჯეს ავადმყოფს ცედაბე ჰეპატიტი დაავადებული ათასნარი ავადმყოფობით დაოპერაციო თალკის დამტრეული შიგვე დაუნჭლია თალკერი და რა უბედურება არ გადაიტანა ჩემმა შვილმა ბატონო სოზა და ეს მაინტერესებს თუ შეკრების ვარიანტი შეიძლებოდა რომ განხორციელებულიყო 99 წელს ჩაგენილ საქმეში სოციალურიდის მიერ გაუხსნელ საქმეში არის კალბატონო, დედემალობა, დედემალობა. აბა, აბა, სოზარ. ზოგადად
გავლენასაც შეეხება რომ სამართლე მოექცა, მოსამართლეები კი არ ექცევიან, არიან აბსოლუტურად დამორჩილებული უმომეტეს შემთხვევაში პროკურატურას, ეს არის ხელისუფლების პოლიტიკური პრობლემაა ეს. ხალხისთვის, იმიტომ რომ არ ხანდები პოლიტიკური განცხადების საკითხებს, ეს არის პოლიტიკური პრობლემა და ბუნებრივია განცხადებაც შესაბამისია.